я несла свою беду по весеннему льду. Обломился лед, душа оборвалась, камнем под воду пошла, а беда хоть тяжела, но за острые края задержалась, но за острые края задержалась. И беда с того дня ищет по свету меня, ходит вместе с ней молва с кривотолками, а что я не умерла, знала голая ветла и еще перепела. Дилам Шидобис. Калгатани Ирма Сохадзея, ჩვენი სტუმარი, Дилам Шидобис, დიდი მადლობა მოგზანებისთვის და მე აქვე შევახსენებ მაყურებელს, რომ კალბატონი ირმა სუნთოთ აღნიშნეს დაბრუნდა მოსკოვიდან, სადაც ჩაიკოვსკის დარბაზში ძალიან წარმატებული სოლო კონცერტი გამართა. Სოლო არ ამჯერად ეს არ იყო სოლო. Სოლო არ იყო, მაგრამ მალე იქნება სოლო. ეს რაც შეხება ამ სიმღერას ერთ სიტყვას დავამატებ, ეს იყო ვისოცკის სიმღერა და სწორედ ხა მე ვაგროვებ სიმღერებს ამ სოლო კონცერტისთვის. Ეს ხო შეიძლება ახლა ძალიან კარგი პროექტი შედგა გრიბოედოვის თეატრში ვისოცკის 65 წლისთან დაკავშირებით, ზუსტად 25 იანვარს მის დაბადების დღეს, როგორც ყოველთვის რუსთი კლუბმა და გრიბოედოვის თეატრმა ძალიან ბევრი კარგი საქმე გააკეთა. მე ძალიან კარგად მეგობრობ და თანამშრომლობ მათთან, არაერთი საერთო პროექტი გვაქვს, ერთობლივი პროექტი გვაქვს გაკეთებული და ну, ერთი სიტყვით, ეს ვისოცკი ძალიან მადლობელი ვარო, ჩემს რეპერტუარში შემოვიდა, იმიტომ რომ არაჩვეულებრივი სიმღერაა, ხო სწორია? არ მგელოდი ვისოცკის, არ ფიქრობდი რომ საჩემო რამე შეიძლება. ძალიან, ძალიან. ახლა შეხება მოსკოვში. ხო, კონცერტის შესახებ, როდის, ვისგან და საერთოდ სად დაიგეგმა ამ კონცერტის შესახებ? მოსკოვში, ხო? იცით რა, მე საერთოდ 5 წლის წინ მქონდა კონცერტი ამ ვივალდი ორკესტრთან ერთად, მოკლედ მოუყვები, პირველად შევხვდით ოკუჯავას ფესტივალზე. ეს იყო 5 წლის წინ. ეს იყო 6 წლის წინ. მე 5 წლის წინ გავაკეთეთ კონცერტი. ნუ შევხვდით. ძალიან მოგვეწონა ერთმანეთი, არაჩვეულებრივი ხელმძღვანელი ყავს ამ ორკესტრს. ქალბატონი სვეტლანა ბარისოვნა ბიზროდნაია. ხო, ის ამავე წელს მეთქვა, რომ ამ სიმღერის არანჟირების ავტორი არის კოტე მალანია, ახლა რაც ვიმღერე, იმიტომ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს თანხლებას, ხო, არანჟირებას და ესეთი ბედნიერება, რაც არის ცოცხალ ორკესტრთან სიმღერა, ხო, მომღერლისთვის წარმოუდგენელი და სიმფონიურ ორკესტრთან. აი ხა ვაჩვენოთ მოდი პატარა ფრაგმენტები ამ კონცერტიდან. თუ ცოტა ხმაც გამოვაეთ, ეს კალბარ დადის. კი, გავა. ეს დავიწყეთ რა თქმა უნდა ჩემი გამოსვლა.
аранжева и песнети, Арканевтан эртат, дуэти. Белзас не ада концерти, но это отснеба концерти. Когда мы брали с ним даром, мы не хотели. Если дарбаши, а сот оркестан, мы кинем на уре сингера, сингера. А потом смотрите, будьте трогори. Да, ведь это будет рога. А, крошей лева. А это патара фрагменты. Туга, к сожалению, мы висим, но там русули сингера. Знаю, ты не придешь. Первая заказа. Как случится могло, что с тобой мы расстались? Знаю, ты придешь, а уйти не могу. Ты теперь Амдула, че саниш навият, ан цуцхали оркестри. Цуцхали оркестри, ес фантастиуд музикоси, ес Калбертони Светлана. Мирами да гитхат, миси ме угле, схвати шорис. Вячеслав Чорни, а Ростислав, слава свет, захитим смелева, ес славы, бухать им денья, Вячеслав Святослав. Ростислав Чорни, арис, Анна Антоновская, срамили царя, хочу они того бы специально снобили Цигнис, Тидима Урави, Санну Цигниса, Георгий Сакадыша, Сахеб, автори, да, бобсу, я наполовину грузин, то бабе бегавда, ну, а если нахерат картвелина, сакартвелоши шепаребуля, эс оджахи царя узуму сакартвелоши шепаребуля. Да и титра мохта, ям концертзе, хо, рами да вткару, хути цель мярчам диоди Московши, митом ром, Оряте зрвазли с марчи зустат, когда мисе в Чайковский дарбаш, если нахевари ган купили, бару горцехла, хоть я псисим гаремец, веру астрепти, цира, как-то цота друга, колти, стейми, то там гегнет соло концерт октомбре, шмаграм, ну, мог их сенеба, так бы сто шира мохта, оряте зрвазли, сам то, там урит схули. Эй, кит хаминда, да даме зот кентю, сай, хути слен паузис, интервалитинас Москва, ходар, свенен льогор да худа, хоть кой не эмоцина гаум динарек и мюхтиро, цант, пилат, знак, олаферик, аргат мохта, мара, рамес квар дама тебдит. И тираше сакме, а мы уже фрагменты гуаки деса, да, мы тфили соса сум гэр, болос би севим гэр, рам дейме румаси вим гэр, киде русуля, вим гэр тфили со, дам тфили со, сад тут магиури сим гэр. То, ага закис. Пэлла квэкана, садат сим гэр, абсолютно кай... Эсэ гирхорев, смачо да гипнозе. Таваре рогор шия сфуле, хо марта. Айт армод гэд, албат эгэ сарарим таварим, то мэ, капуча були тфили со, ишу ятат, он сме, макалия, мара, джалиян ишу ятат. Да, я мсимгаришем, да, куда-то мигом сменил мест, конечно, с рулем. А за кого были успешны, сказал ты? Ой, ты смотрел санахави, я смотрел, я умею твои мамограм. Он один товарищ, говорю, симгаришем, да, кера, он сердишем, да, гукару, шему диодне. А мы гаук не были в Кави. И с этим Мадло вас, я говорю, не могли, будешь не хотите. Ай, верьте, было, ай, старт схвенили, будешь один из макуре было. Ай, будешь, и рочу, на раварт, мартле, вида, суфикров, не там тавробаем, будете сам вас мати, да, ара, убрала халхими, то нам один лишь на лобак, сам цухаро, политико себе, ган са сгравен, чуй не хвала схворе, целование Адамия не бисаста, ара хелование, сад схворе. Эти ситуации, а Мория Тазвацли, с октомбеши до музыки, шипконда, дагегнули, соло концерт, ромер, змечавшали, утхаря, ухсени, Слава Саста, Света Сацу, Верчамовал, и мы то вроме хаше узлебели от Кортвеши, и мы все мире как он сам от Хтвеши. Хорга да и пикре, может и пили думала, может приедешь, да и рахаться, да эх, лайци, радгана с Мартла вапире в ту коро. А да меня тарахат, кабразе был лоха, джерарила параке, да мере ту гиндару, гарку, и у нас там вот черто, да че, русы там касарко, бебри гуак, хо. Ну да дай лапара, ту гай буте, да вер дай лапара, да лапара, вер гарку, вам и то. Цадот майц, албат, хоро, да. А Портиетот би беше хаука, рабит премиер министр Зана, да се ето цанта орбо да не зем твитро мори тава ахлоте, су тието би би. Рабит се хла. А јас ети ми ге бисмери, ме чав твалеро, маку плебаро, а јам фрамо концерде. Кој јас ети ми ге бисмери, хумар чај гара, са пузвели ки девет концерти самар. Тогур ара, мага свамбо, пај соло концерти зустас, гвинда гава кето, туму вастарит маиши. Хак, ола пери проблема, из визат. Хо, схвате шори, сайдан га вахсен, диха ми амат. Эти твистин, Малахов мами ми цуя, Московши, сегодня вечером руали программ. Уцеп гами кетез виза, га ова мерс мегуна виза, си мартуя ту кетеба. Ми тхали, арамак виза, ругур цяк. Ари, мон доме ба. Эк, тхали проблема, арари, ми тхалес, тито даги рекавен, сакон соло кера, гагат ган копилеба, хуари шо, ецарис, сайл чоши, русули интересебис, ган копилеба, секве. Марта Дамирекес миведи гамикетес, а се вехла, цај се ерткуирјани виза уцеп гамикетес, ара ли проблема турме, хо, роцари са сурвили да, а уцилеблоба да сачилеба, джалем мартиват кетеба ескуапе.
ხოდა მაში რომ გამოვედი ამ საღამოში, ამათ დამინახეს. მომძებნეს და მითხეს, რომ ხო ჩამოსულ ხარ მოსკოვში რა და გემართან. მეთქე კი უკვე ვაპირებ მეთქე და ჩამოვალ დიდი სიამოვნებით და რო ჩავედი მივხვდი რომ ძალიან მენატრება. Публика карги менатреба, маскеро втвилис чудия, мара ერთამეს გეტყვით, ეხა იქ სამჯერ ბელზე გამოვყავდი, გავყავდი აქ არჩანდა მონტაჟი უბრალოდ. დამავისა ეს ბისი და უვაცია, რომელიც გულში რომ გადიხარ, მე კიდე უკან გაბრუნებ. ხო თბილისში რაღაცა ჩვენ ყოველ შემთხვევაში შეიძლება ოპერაში კიდე ხდება საბედნიეროთ და ბალეტებზე ხდება, მარა საბალეტო სპექტაკლებზე, მარა ესტრადას ეს დაკლებად გვაგვანე ვიბრებს უკვე ასე. მაგრამ საჭიროა, იმიტომ რომ ეხა თუნდაც ეხა ეს რაც ვიხილეთ ჩვენი თვალით. ეს ძალიან დიდი ემოცია და დიდი სტიმულია. თბილისში ხო არაპირებთ, ხო გეგმავთ სამეს ეხა. მოსკოვის ვაჟებზე ყო ვისაუბრეთ, აუ. კი, მე თბილისში ისაც ვაპირებდი, რასაკვირველია, მაგრამ ეხა კიდე უფრო ფთაშესხმული ვაპირებ, იმიტომ რომ ეს კი მოსკოვში ეს მაისში იქნება თუ სექტემბერში გააჩნია, როგორ მოვასწრებთ. ხო ტელეფონით უნდა გავაკეთოთ 20 სიმღერა წარმოიდგინე. რა თქმა უნდა, რაღაცას მე როიალზე დავკა, რაღაცა ორკესტრამ ძირითადად. მაგრამ თბილისში რა მიშვის, ხო? აი ზუსტად გუშინ ვიყავი ბატონ მამუკა კაცარავასთან და ნეკასთან და ძალიან ბევრი გეგმა დავსახეთ ერთობლივი. შეგიძლიათ გითხრათ რომელიმე ამბავი? შემიძლია. ეს ნუ ჩემი საღამოები და გავაკეთე ძალიან ბუნებრივია და მარტივი პასუხია. იმიტომ არ გამიკეთებია 4-5 წელია თბილისში. და კიდე უნდა გავაკეთო პეტრე გრუზინსკის სიმღერებზე შექმნილი ლექსებზე შექმნილი სიმღერების საღამო. ესეთი ერთგვარი რეტროსპექტივა ქართული საესტრადო სიმღერის განვითარების და ამაზეც მე მგონი ყველანაირად ხელშემიწყობს კულტურის სამსახური მერიის და რა ვიცი ჩვენ ამ ყველაფერს რა თქმა უნდა ძალიან დიდი და მე დიდი იმედი მაქვს იმედის მართალი გითხრათ ტელეიმედის იმედი მაქვს რომ გავაშუქებ და გადავიღებს და ერთაშიც გავუშვებთ იმიტომ სამწუხაროდ ჩემშობლიური პირველი არქი და საზოგადოებრივი ტელევიზია ჯერ არ არის საზოგადოებრივი ტელევიზია უფრო იმედია ასრულებს ამ ფუნქციას და დასამალია იმედია გესტუმრებით კიდევ აუცილებლად და თქვენ გესტუმრებით რომელსაც უკვე განახორციელებთ აუცილებლად კიდევ ამ თემებით მოგიწოდოთ აი ამდენი გეგმა მაქვს თემი სამდი როგორი დახონძლული მომავალი მაქვს შემდეგში უფრო დიდ დროს ავირჩევთ რომ უფრო ვრცლად იმიტომ რომ ერთი სიმღერა კიდევ უნდა შეგვესრულოთ. აუ შეგესრულებთ. ჯერ ერთი ძალიან მომწონს თქვენი დილა, ეს რაღაც ჩემ მშობლიური გარემო და ძალიან მიყვარს საქაურობა, ყველა მიყვარს, ვინც ახლა დამხვდით და ძალიან კარგი მიხარ თქვენდა გიხარ. რა სიმღერებ და ამიტომ ყოველთვის ხშირად მოვა დიდი სიამოვნებით. ვიმღერებ სიმღერას დღეს ეს რუსიკოს ვეუნებოდი, ზუსტად რა უცნაურია, რუსული სიმღერა თოვლზე არც გამიგია და ქართველები ეგუშ ნერამას და ლელამას თოვლზე. სუ თოვლზე გვენატრება, თუ მე არ მიყვარს თოვლი, მე დავა ეს ვილიში, მაგრამ მაიც სუ თოვლზე მღერით და ჩემ მეორე სიმღერაც არის თოვლზე. პირველი თოვლი ასე ქვია. და ვის ეკუთვნის სიმღერა? მე. და თუ რა ვიცი, შენთან ერთად წაცეკვება და შენ ჩემ სიმღერაზე შეიძლება ეს ყველას უცნება, რა თქმა უნდა. ამიტომ თქო თუ დამეხმარები ძალიან კარგი. Yeah.
Браво, браво. Поправо могуанатрац тоули. Иди мадлоба, тквен. Иди мадлоба, тквен, мобзанебис. Рекламис дроза, рекламис шемдек, таги брундавит.